ხალხთა ეკლესიაზე რაღაც აჯო თემა გაიყო. ანუ არსებობს ორი მიმართულება, არის საკრალური საკითხები, საკრალურ საკითხებში სამოქალაქო, ანუ არსებობს ძველი საკითხი, ძველი საკითხი არ არის საკამათო საკითხი, ადამიანს უნდა წამთ ეს არის. არსებობს სამოქალაქო საზა, ანუ საერო საკითხები, საერო საკითხებში, როდესაც იმ გამოდის, იქ გასაკვირველია უნდა იყოს კრიტიკა. და ეს დღამდე ბუნებრივია. პრინციპში მივესალმები იმას, რომ ბატონო ბიძინა თქვა, რომ ყველა კრიტიკა დასაშვებია. პრობლემა ოღონდ იმაში არის, რომ მე ხანდახან ბიძინა ივანიშვილის ქმედებები მაგონებს იმას, რაც ხდებოდა 2003 წელს. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ქართული მართლმადიდებელი ეკლესიას თუ არ ჩავთვლით 2018-დან 21 წამდე თავისუფალი არასოდეს არ ყოფილა. სახელმწიფოსგან გამიჯნული და თავისუფალი არასოდეს არ ყოფილა. შუა საუკუნეებში ის უბრალოდ ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ სისტემა იყო საბჭოთა კავშირის დროს. ის იყო დაქვემდებარებული სისტემა და ინსტიტუცია, ასევე გრძელდებოდა შევარნაძის დროს. ერთადერთი პერიოდი, როდესაც ქართული მართლმადიდებელი ეკლესია იყო გამიჩნული და სახელმწიფოსაგან და იყო თავისუფალი, ეს იყო სწორედ 2003 წლიდან ახლა. თუ არ არის ნიშნები იმისა, რომ იწყება ასევე დაქვემდებარება, რასაკვირველია, მე მივესალმები იმას, რაც ნაცვლმოძრაობის დროს ეკლესიაში არეულდა ხელისუფლება. ეკლესია ინსტიტუციურად არანაირად არეულდა, ეს იყო გამიჩნული. თუმცა ჩვენ გვახსოვს მამაობის დაბარებები წინა საარჩევნო. როგორც ქართული ეცნების თუ ესე ნაცვლმოძრაობის ძალიან ერთმნიშვნელოვნად თავისუფალი ქართული ეკლესია იყო 2003-დან 2012 წლამდე. თუ ეს გაგრძელდება, უნდა გაგრძელდეს. რასაკვირველია, არის სხვადასხვა უნდა ვთქვათ, რომ არსებობს ჯერჯერობით ამ რეგიონში ორი მაგალითი. ერთი არის რუსული მაგალითი, რომელსაც დღესაც სახელმწიფოს დაქვემდებარებული ყავს ეკლესია. არსებობს მეორე სისტემა ცოტაქვევით აღმოსავლეთში, სადაც პირიქით, ასე ვთქვათ, კლერიკებს აყავთ ეკლესიას, ასე ვთქვათ, დაქვემდებარებული სასულიერო სფეროს აყავთ დაქვემდებარებული, ასე ვთქვათ, საერო სივრცე. პრეცედენტი, რომელიც შექმნა ეროვნული მოძრაობა და ამას მე მგონი უბრალოდ არ დავობ, შეიძლება რაღაც პრობლემები შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ ის საწერს კვეთრად გამიჯნული სახელმწიფოსა და ეკლესიის ისა, სადაც არც ერთ ერთმანეთს იმაში არ ერევა და არ უნდა ერეოდეს, ეს იყო სწორედ ამ სხვა წლის განმავლობაში.